ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტიის ლიდერია, ჩვენი გადაცემის სტუმარი სტუდიაში. მოგესალმებით ბატონ დავით, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. დღეს ვიხილეთ დღე პირველი ქუთაისში საყოველთაო სახალხო განხილვა და ძალიან საინტერესოა თქვენი პოზიციის მოსმენა, როდესაც პრეზიდენტმა გამოთქვა სურვილი და შემდეგ თანხმობა განაცხადა იმ ფორმაზე, რომელიც მას უშუალოდ შესთავაზეს, ჩართულიყო ამ პროცესში. რა პროცესი ხილავს საზოგადოება ოთხთვიანი მწვავე დაპირისპირების შემდეგ პრეზიდენტის ადმინისტრაციასა და მართვალ გუნდს შორის, არაერთი კრიტიკული, ასე ვთქვათ, გამონათქვამის მოსმენის შემდეგ? ერთგვარი კოაბიტაცია, ეს სიტყვა შეიძლება ახლა გავიხსენოთ მათ კონტექსტში? მოგესალმებით, მოგესალმები მაყურებელს. მას შემდეგ, რაც საკონსტიტუციო კომისიის მიერ დამტკიცებული იქნა და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვნად ჩათვალა, როგორც ჩანს, პრეზიდენტმა, რომ 108 დეპუტატის ხელმოწერით შეტანილი იქნა ცვლილებების მსხვილი პაკეტი და აი გაჟღერებულია, შავი თეთრზე წერია, რომ 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნები იქნება პირდაპირ წესით არჩეული პრეზიდენტის. როგორც ჩანს, ამ დამოკიდებულებამ შეარბილა, ალბათ, ჩემთვის ახაცნებია საუბარი სხვა ადამიანის ამ შემთხვევაში პრეზიდენტის მოტივებზე, მაგრამ ერთ-ერთი მოტივი ალბათ ესეც იქნებოდა, რომ მას ერთი ვადიჩეულია კიდე იყაროს კენჭი, თუ მოიგებს ორი ვადიჩეულია იყოს სულ პრეზიდენტი. შესაძლოა რაკი 2018 წელს თუ ის იყრის კენჭი, ეს მეორე ვადა და ბოლო ვადა მისთვის, წარმატების შემთხვევაში, რაკი ეს მას აღარ ეკრძალება, შესაძლოა ამის გამო მანაც გადადგა. ანუ ეს ერთგვარი პოლიტიკური ვაჭრობა იყო პრეზიდენტის მისამართი ნათქვამი, რომ მე რაიმე ესეც ცუც ამაში ვეფერს ვერ ხედავ. თავისთავად კარგია ჩართვა ამაში, ოპოზიციის ნაწილი ჩართულია უფრო აქტიურად, ნაწილი ნაკლებად. საყოველთაო განხილვა, ანუ ეს არის გასაგებია ეს მოტივები, რომ ადამიანები, პოლიტიკური ძალები საკუთარ პოზიციებს აწვდიან, ამომრჩეველ სხვადასხვა ფორმატით. ეხლა ის, რაც თქვა ბატონმა მდინარაზემ, რომ ერთადერთი ლეგიტიმური ფორმა ეს საერთო სახალხო განხილვა, ფათეგრი არ არის. ეხლა კონსტიტუცია ყველასია, პრეზიდენტის აი ეს ფორმატი, ეს მისი ფორმატი იყო და არაფერ წინააღმდეგობაში ეს კანონთან არ ყოფილა და ჩვენ რესპუბლიკელები სულ არა ვართ ამ კომისიაში. თავიდანვე ძალიან მკაფიოდ ნეგატიური დამოკიდებულება ჰქონდა იმ მოსალოდნელი ცვლილებების მიმართ, რაც წინას არ იყო გაჟღერებული, მაგრამ ჩვენ ჩვენს პოზიციებს გამოვხატავთ ადგილობრივი თვითმმართველობის სერიოზული კონცეფციაც გამოვაქვეყნეთ და ვაგრძელებთ მუშაობას და შევთავაზეთ კიდეც ორდონიანი თვითმმართველობის შესაბამისი მუხლების ჩაწერა კონსტიტუციის ცვლილებების პროექტში, მაგრამ ეს არ განუხილავთ. ეხლა რაც შეეხება მთავარ საკითხს, არის, რა თქმა უნდა, რაღაცები უკეთესი, რაღაცები ვარეს, მაგრამ ერთიან კონტექსტში უნდა განვიხილოთ. რაც ეხლა ბატონმა მდინარაზემ თქვა, რომ ბონუსთან დაკავშირებით სულ რაღაცა 12 მანდატზე იყო ლაპარაკი, ეს ასე არ არის. ესა კონცეპტუალური საკითხი, ესა პოლიტიკის ფილოსოფიის საკითხი. რა გვინდა ჩვენ? გვინდა ევროპული მიდგომა კოალიციური მთავრობებისკენ, თუ ჩვენ გვინდა ერთპარტიული მთავრობა და რომელსაც არ აქვს სათანადო ნდობა მოსახლეობაში, მას მიუმატოთ დაუშვათ 30 მანდატი, მაგალითად დღეს აი შარშან რაც არჩევნები ჩატარდა, 20%, ანუ 150-ის შემთხვევაში 30 მანდატი იქნებოდა პირველ ადგილზე გასული პარტიის. აქ 1, 2 და 12 მანდატის თუ 30 მანდატის საქმე კი არ არის. არის რამდენიმე პრინციპული საკითხი. 1. ის 20% იყო ოპოზიციური პარტიებისთვის მიცემული ხმები, ხელისუფლების წინააღმდეგ მიცემული ხმები. თუ ეს ხმები 20% იქნება, 30 იქნება თუ 7, ძალიანად უაპელაციო წავა იმ პარტიისკენ, რომლის წინააღმდეგაც მიცა ამომრჩეველმა ხმა, ეს დაარღვევს ბალანს პარლამენტში, არ იქნება ასახული ამომრჩევლის ნება და რისი დავიწყებაც გვინდა ჩვენ, იმის გახსენება მოგვიწევს პარლამენტის წინ გვერდი ძევით თუ ქვევით იქნება პოლიტიკური პროცესები. მე არ მინდა პოლიტიკური პროცესები ქუჩაში დავამთავროთ. ვიზა ლიბერალიზებული საქართველო ვართ. ევროპის შენგენის ქვეყნებში დავდივართ. ეს ძალიან სერიოზული წარმატება. თუმცა ამბობთ, რომ სწორედ ეს ბონუსი ჭირდება სტაბილურობისთვის. ახლა შევხედოთ, როგორი არის, არანაირი არგუმენტი არ აქვს. როგორი არის ევროპული პრაქტიკა?
ევროკავშირის ქვეყნების, ევროკავშირთან ასოცირებული ქვეყნების და ასე შემდეგ, აბსოლუტურ უმრავლესობაში არ არის ბონუსი. ბონუსი არის იტალიაში, ბონუსი არის საბერძნეთში. იტალიაში ბონუსი თავის დროზე მუსოლინის დროს შეიქმნა, დეციტ იტალიის ქვედა პალატაში რამდენია ადგილია 620. ბონუსი 10 ადგილია. სად 620-ის 10 და სად 150 კაციან პარლამენტში 20, 25, 30 თუ 40. საბერძნეთში ბონუსი არის ბევრი, 50 მანდატი პირველ ადგილს. მაგრამ იქ 3%-იანი ბარიერია. ანუ ნაკლები რჩება გადასანაწილებელი. ჩვენთან ბლოკების აკრძალვა, მაღალი 5%-იანი ბარიერი და პირველ ადგილზე გასული ბონუსი. ბლოკების აკრძალვაც თავისი არგუმენტი აქვს. დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა, რომ ჩვენ პოლიტიკური პარტიების თვალსაზრისით ისევ იმ დონეზე ვართ, რა დონეზეც ვიყავით 92-ში და თუ პარტიებს არ ექნება დამოუკიდებლად განვითარების შესაძლებლობა, მაშინ იგივე პროცესი გვექნება 2017 წელს. ანუ თქვენ მოდიხართ იმ პერიოდიდან და მართლაც დგას ეს პრობლემა? როგორც წესი, სადაც ბლოკები აკრძალულია, იქ ბარიერი 5% და ასე მაღალი არ არის. ეს ერთ მე მიუბრუნდები მთავარ ამბავს. როდესაც ცალკე აღებული ბლოკების აკრძალვა რომ იყოს, მაგრამ ბარიერი რომ იყოს დაბალი. ჰოლანდიაში მაგალითად, საერთოდ უბარიერო სისტემა ის ისრაელში 1%-იანი ბარიერია, ანუ ბუნებრივი ბარიერია. ჰოლანდიაში 150 კაცში 0.76%-ის მქონე პარტია ერთ მანდატს იღებს. მაგრამ ისინი როგორც წესი 1 და 2 მანდატიანი პარტიები კოალიციებს არ ქმნიან. ეხლა მე გეტყვით, რა ხდება ევროპაში? მთავარ საკითხს მიუბრუნდეთ. კონცეპტუალურად გვინდა დიალოგი და 2-3-4 პარტიული კოალიციები მთავრობაში, თუ გვინდა ერთი პარტიის მართველობა, რომელსაც არ მიცა მომრჩეველმა მანდატების 9-ზე მეტი და ხელოვნური მექანიზმები და ბონუსით მას ვაძლევთ ამას. მაგალითად, ჰოლანდიაში აგერ ახლა ჩატარდა არჩევნები. იგივე ვითარებაა ბელგიაში, ლუქსემბურგში, შვედეთში, ფინეთში, ბალტიის ქვეყნებში, ბენილუქსში, ვიშეგრადში, ბალტიის მთელს ევროპაში არის აი ეს პროპორციული სისტემა აბსოლუტურ უმრავლესობაში, სადაც გვაქვს ეს მდგომარეობა, რომ კოალიციები მართავს. თუ მაგალითად პირველ ადგილზე გასულმა პარტიამ, სახელმწიფო პარტიამ, გნებავთ არასახელმწიფო მისმა მთავარმა ოპონენტმა, აიღო ვთქვათ 37% და მას 10 ან 12 მანდატი აკლია უმრავლესობას. ამ დროს მის წინააღმდეგ დარაზმულია რამდენიმე მიმართულების ერთმანეთთან თანამშრომლობის შემძლე ოპოზიციური პარტიები, რომელთა ჯამში შეუძლია შექმნან კოალიცია, რომელიც იქნება 76 მანდატზე მეტი მფლობელი. ან პირველ ადგილზე გასული პარტია მეორე თუ მეხუთე ადგილზე გასულ პარტიასთან ერთად ქმნის კოალიციას და იქნება 2 ან 3 პარტიული კოალიცია. ჩემი მთავარი ამოცანა, 90 წლიდან მოყოლებული, მანამდე 78 წლიდან მოყოლებული, ქართული პოლიტიკის ანაბანა, ჩვენ ვართ ევროპული პოლიტიკური სპექტრისკენ მიდრეკილი და არა ორპარტიული სისტემისკენ. ჩვენ ხან ვიგებთ, ხან ვაგებთ, ხან დიდი წარმატება გვაქვს, ხან შედეგი გვაქვს, მაგრამ ვართ სულ პარლამენტში, ვართ არ ვართ პარლამენტში, ვართ საკრებულოებში. მოვა მომდევნო პარლამენტი, ანუ პოლიტიკური პროცესი ცოცხალი, ქუჩაშიც ბევრჯერ მომიხდა ყოფნა და არა მაგ სურვილი. ქუჩის ენერგიის შემოტანისა ისევ და ხელოვნურად არ უნდა წაიღონ ქუჩაში. თავისთავად პროპორციულ სისტემაზე გადასვლა კარგია. მე არ გამორიცხავ ასეთ კულუარულ შესაძლებლობასაც კი. იქ ახლა ნახევარი მაჟორიტარია. იმ მაჟორიტარების უმრავლესობა მისამხრობია. ესენი არიან ბიზნესმენები, საქმოსნები, ძალიან ცოტა ნაწილია მაჟორიტარი პოლიტიკოსები, არც უმრავლესობის ლიდერი და არც ვთქვათ ფრაქციის თავმჯდომარე, ქართული ოცნების არ მიეკუთვნება ამ კატეგორიას. ესენი პოლიტიკაში შემოვიდნენ, ახალგაზრდები არიან, პირველი პარლამენტია მათთვის, პირველად გადადგეს ნაბიჯები საერთოდ პოლიტიკისკენ. მე არ ვიცი მათ რამდენად ისეთი თბილი და ჯანსაღი ურთიერთობა აქვთ უფრო ძველ შემადგენლობასთან, ზოგთან ალბათ კი, ზოგთან ნაკლები, განსაკუთრებით მაჟორიტარიებს, იმ ნაწილთან, ვინც ბიზნეს მაჟორიტარია და არ არის პოლიტიკოსი.
ვინც დღესაც კი საკუთარი საქმის დასაცავადაა პარლამენტში და არა პოლიტიკის კეთებისთვის, ხო? ასეთ ვითარებაში ის ხალხის მოსამხრობია. შესაძლოა ბონუსი მათ უფრო ჭირდებათ საკუთარი მერყევი მანდატების დასაბალანსებლად, მაგრამ ჯამში ეს არის ცუდი. თუ აქვს 60 მანდატი ადეკვატურად ასახული, შექმნას მეორე, მესამე, მეოთხე ან მეხუთე პარტიასთან კოალიცია. თუ ისიც არ ყოფნის, რომ ორ პარტიასთან შექმნას კოალიცია და ეს იქნება ევროპული გზა. ჰოლანდიაში პარტია, რომელმაც პრემიერის პარტია მესამეჯერ მოიგო არჩევნები, მაგრამ მოგება იმას ნიშნავს მისთვის, რომ 31 მანდატი აიღო 150-დან და ახლა კოალიცია უნდა იყოს. ბატონო დავით, დღეს ძალიან საინტერესო სტატისტიკა მოიყვანა პარლამენტის თავმჯდომარემ. მან თქვა, რომ ფაქტობრივად საარჩევნო ბლოკები იქცა ფინანსური მაქინაციების წყაროდ. 20 კვალიფიციური პარტია გვაქვს და აქედან 13-14 პარტიაა, სადაც 30 ადამიანის არის გაერთიანებული და ეს კვალიფიციური პარტიები ბიუჯეტიდან მილიონიან დაფინანსებას იღებენ. როგორ უნდა მოიქცეთ? ძალიან მარტივია. როგორ უნდა მოიქცეთ? და კვალიფიციური პარტიების ხელოვნური გამოკვების, რეალურად არაკვალიფიციური და კვალიფიციური სტატუსის მქონე პარტიების მიმართ გამოვიყენოთ კანონიერი შესაძლებლობები. მაგალითად, აი ერთ-ერთ ვერსიას ვიტყვი. ფინანსური ბარიერი არის 3%. 3%-ზე მეც თუ აიღებს, რომელიმე ერთ საერთო ნაციონალურ არჩევნებში, პარლამენტის არჩევნებში თუ თვითმართობის არჩევნებში საარჩევნო სუბიექტი იღებს დაფინანსებას. 6%-ზე მეც თუ აიღებს, საბაზო არის 2 მაგი. ანუ 3-დან 6-ამდე არის 300,000 დაფინანსება, 6-დან ზევით არის 600,000 და კიდე ეკემატება ხმები და მანდატები. ახლა მე შევთავაზებ და აი კობახიძეს, დინარაძეს, თავაზობ პირდაპირ რესპუბლიკური პარტიის სახელით, თავაზობ ვერსიას, რომ კანონში პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ შევიდეს სრულება და დაიწეროს, რომ კვალიფიციური პარტიის სტატუსს შესაბამისად დაფინანსებას მიიღებს ის პარტია, რომელმაც ცალკე მონაწილეობის შემთხვევაში მიიღო 3%, ბლოკში მონაწილეობის შემთხვევაში თუ მიიღო 3-დან 6%-ამდე ბლოკის პარტიებიდან მხოლოდ პირველი დაფინანსდეს, თუ მიიღო 6%-დან 9%-ამდე დაფინანსდეს 2, იმიტომ რომ 2-ჯერადი 3% აიღო, თუ მიიღო 9-10 დაფინანსდეს პირველი 3. ამით ის 20 კვალიფიციური პარტია, მე ვეთანხმები, რომ ეს მეორე ეშელონის კვალიფიციური პარტიების რაღაცა ხელოვნური მექანიზმებით მოხდა, ვიღაცას კაი შედეგი ჰქონდა, ვიღაცას სულ არ ჰქონდა, ვიღაცას ცუდი ჰქონდა, მაგრამ იმის გამო, რომ კანონია გასასწორებელი, ჩვენ ვარი ვთქვათ კვალიფიციური პარტიების ინსტიტუტზე საერთოდ და მათ დაფინანსებას ეს თითქმის ამას ნიშნავს, ეს სწორი არ გეოვნებით, აი პირდაპირ ეთერში ვთავაზობ. უამრავი ვერსია. ან თქვა, სუბიექტის პირველი პარტია დაფინანსდეს, ან პირველი ორი დაფინანსდეს და ყველაზე სამართლიანი იქნება. რამდენჯერ 3%-საც აიღებს, როცა ერთი პარტიის დასაფინანსებელი ხმების მინიმალური რაოდენობა არის 3%, იმ ბლოკის იმდენი პირველი რიგის პირველი, მეორე, მესამე და შემდეგ პარტია დაფინანსდეს, რამდენმაც აიღო, რამდენჯერაც 3% აიღო. ეს ხო ძალიან მარტივია, ეს თან სამართლიანია. ამიტომ როდესაც ლაპარაკია იმაზე, იცით, პოლიტიკური კვალიფიკაციის პრობლემა გვაქვს. როდესაც მუდმივად მე ძალიან დიდხანს ამას არ ლაპარაკობ, პირველად ვამბობ ახლა ამას თქვენს ეთერში. ასაც ჩვენ ეს არ გვითქვამს. იმიტომ რომ, ნუ ფიქრობდი მაინც, რომ მოდი ვაცალოთ, ახალგაზრდები არიან, კარგებია, ჩვენს გულშემატკივრობთ ახალგაზრდებს, ჩვენი პარტია რესპუბლიკური პარტიის წინახაზე ახლა სულ ახალგაზრდული ნაწილია. მე ამას ხელს უწყობ, ლევან ბერძენიშვილი ამას ხელს უწყობ, ანუ ჩვენ დამფუძნებლებმა, იმიტომ კი არ დავაფუძნეთ, რომ 10 წლების მერე არიქა ჩვენი რესურსების ამოწურვა რო იქნება. ლიდერი გამოგაკლდათ ბოლო პერიოდში, ბატონო დავით. ნაწილი გამოგვაკლდა, ნაწილს აქვს საკუთარი რაღაცა ამოცანები, ზოგ პოლიტიკაში დააპირებს, ზოგი სულ არ დააპირებს, მაგრამ რესპუბლიკური პარტიის რესურსი ეგ არის. რომ რესპუბლიკური პარტია არასოდეს არ ყოფილა რომელიმე ერთი კაცის არჩევი ყოფილა და ამის ბატონ დავით იმის თქმა გინდოდათ რაც აქამდე არ გითქვამთ პოლიტიკურ კვალიფიკაციის ნაკლებობაზე საუბრობთ. ამიტომ ხო პოლიტიკური კვალიფიკაციის ნაკლებობა გამოდის და ნუ დაიბრალებენ ამ ნაკლებობას ამდენი იცის კობახიძემ დინარაძემაც და
ეცე თალაკვაძემაც ნამდვილად იციან რა ვოლსკიმაც იცის და ახლა იქ ერთი 15-20 კაცი ნამდვილად არის რომელმაც ამდენი იცის ნუ იტყვიან ამ ფსევდო არგუმენტს რომ ისეთი პარტიებია დაფინანსებული და კვალიფიციური სუბიექტის მქონე სადაც 30 კაცზე მეტი არ არის და ან შეიძლება 5 კაცია და შე მიდი და კანონი გაასწორე კანონში ჩაწერე რამდენჯერად 3% მაშინ რა მიზანი ამოძრავე თუ იციან რატომ ამბობ არა ამოძრავებს ის რომ მათ არა აქვთ არგუმენტი და მოიფიქრეს ძალიან არასერიოზული ფსევდო არგუმენტი რომელზე ახლა მე რასაც ვლაპარაკო ამის საწინააღმდეგო კონტრარგუმენტი არ არსებობს მე ვეუბნები ძალიან მარტივად 3%-ს რო იღებს პარტია ძალკე რო იღებს არჩევნებში მოაწოვეს სხვა ფინანსერ კი ქართულმა ოცნებამ კოალიციამ 2012 წელს აიღო 55%. 6 პარტია შედიოდა შიგნით. 6 პარტია რომ დაფინანსდა. ამ 6 პარტიის ჯამი თითეულ პარტიაზე მოდიოდა, ხო? საკმაოდ, აი 55% 6 პარტიაზე, აი 9% მოდიოდა ლამის ესე ფორმალურად რო გავანაწილოთ, ორი ახლა იმ პარტია ხმების დიდი ნაწილი პარტიების კი არისო. ბიზინა ივანიშვილიც იყო მასში. არც ქართული ოცნების არ იყო, რომელიც არ არსებობდა, რომელიც დღესაც კი შექმნის პროცესშია. ამიტომ, მაგრამ აი ეს ვითარება გვაქვს. ფსევდო არგუმენტებით ნუ გველაპარაკებიან, იმიტომ რომ აი ახლა დებატებში რო იყოს და აქ რო იჯდეს სომეულმე ბატონი დინარაძე, მას შეუძლებელია რამე პასუხი კონდეს, არ არსებობს პასუხი ამაზე, შეთავაზებაზე. ვეუბნები, ჩაწერეთ პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონში. რომ დაფინანსდება ბლოკის შემთხვევაში იმდენი პარტია რამდენჯერად 3% სამწუხარო ფაქტია რომ პარტიები არ გვთანხმდებიან მოწინააღმდეგეებთან ასე ვთქვათ პირდაპირ ეთერში დებატებზე ესე იგი ძალიან საინტერესო იქნებოდა მათი არგუმენტები მე მესმის რომ არის თანაზომადობის ამბავი არის რაღაცა მაგრამ ნუ ახლა არის ხო ხან გექნება კარგი შედეგი ხან არ გექნება კარგი შედეგი მაგრამ როცა არსებობ ახლა რესპუბლიკურ პარტიას ძალიან ძიმე შედეგი ჰქონდა ბოლო არჩევნებში, მაგრამ ჩვენ ძალიან აქტიურები ვართ იმ თვითმართველობებში, სადაც ეს აქტიურობა შევინარჩუნეთ. თბილისის აგრებულო რესპუბლიკელების ფრაქციის გარეშე ხატუნა სამნიძის გარეშე და გნება დათო ზურაბიშვილის და ტრისტან ჯინჭაძის გარეშე ნაკლულია ძალიან. და ეს შანსი კიდეც რომ ოპოზიციური რაღაცა თანამშრომლობის შესაძლებლობები რო არის. გენერალ ჩემი პარტია ასევე სხვა პარტიებსაც ხოყავს თავის წარმომადგენლებს. ბათუმის აკრებულო, ბათუმში პოლიტიკური ცხოვრება ირაკლი ჩავლეიშვილის და რესპუბლიკების გარეშე წარმოუდგენელია. დღეს ეს ვითარება, ეს ჩვენ სადაც შეგვიძლია. ზოგან უფრო ძლიერები ვართ, ზოგან სუსტები ვართ, ზოგან კიდე უფრო ზოგან ზოგან სულ არა ვართ. ეს ნორმალურია. ბატონ დავით, რამდენჯერმე ახსენეთ ქუჩის პოლიტიკური პროცესი. ახლა ძალიან საინტერესოა რა მოცემულობა გვაქვს კონსტიტუციის თემა რომ ამოვწუროთ, ვნახეთ რომ ერთ მხარეს არის ოპოზიციური სპექტრი, არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად 15 პარტია, რომელმაც საკოორდინაციო საბჭო შექმნეს და კარდაკარ აპირებენ მოსახლეობას ესაუბრონ ამაზე. მეორე მხარეს გვაქვს პროცესი მართველი გუნდის, ევროპული საქართველო არის ჩართული საკუთარი კრიტიკით და პრეზიდენტის ჩართულობას ველოდებით. ანუ რეალურად რა შანსები რჩება ოპოზიციას იმისა, რომ მათი ცვლილებების ნაწილი იყოს გათვალისწინებული, შესაძლებელია თუ არა ამ პროცესმა გადაინაცვლოს ქუჩაში, გულისხმობ არ გათვალისწინების შემდეგ, თუ უბრალოდ ახლა ეს არის ძალიან კარგი რესურსი იმისათვის ოპოზიციური პარტიებისთვის, რომ თვითმართველობის არჩევნების ერთგვარი პოლიტიკური პლატფორმა შეიქმნა. მე ვფიქრობ, რომ თავისთავად ის რომ საპარლამენტო ოპოზიციას ევროპული საქართველოს საპარლამენტო უმცირესობა ამ პროცესში ჩართულია და როგორც ოპონენტები ისინი აგრძელებენ ოპონირების რეჟიმში მუშაობა საერთო სახალხო განხილვის დროს, როცა აი პრეზიდენტმა გამოთქვა სურვილი რომ პრაქტიკულად კონსტიტუცია ყველასია მისი ეს პროექტი, ალტერნატივა კი არ აღმოჩნდა, რომელმაც ხელი შეუწყო რეალურად ამ კონსტიტუციით და მეტი შეხვედრა იყო და ახლა ამ ოფიციალურ საერთო სახალხო განხილვებში პრეზიდენტის ადმინისტრაციაც ერთვება ამ ვითარებაში, როდესაც ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც თვითმართველობებში ვაქტიურობდა ვემზადებით თვითმართველობის არჩევნებისთვის, ეს სრულად კაფიოთ აჩვენებს, რომ ყველა შემადგენელი, ყველა ძირითადი შემადგენელი ქართული პოლიტიკური სპექტრის ორივე საერთო ეროვნული არჩევნების შედეგად არჩეულ სხვადასხვა ორგანოებში, პარლამენტში თუ თვითმართველობებში,
რაკი არ იყურება ქუჩისკენ დღეს ქუჩის მოლოდინი და ქუჩის პოლიტიკური ენერგიის მოლოდინი არ არის. მაგრამ მე მაინც მგონია რომ ვენეციის კომისია აი ესეთ მიდგომებს რომ ბონუსიც ბლოკების აკრძალვაც და პრეზიდენტის არაპირდაპირ არჩევები რომელიც 18 წელს არ ეხება მაგრამ მე იქნება ერთიანად ტაშ არ დაუკრავს მე მაქვს ერთგვარი მოლოდინი და არც უსაფუძლო რომ ამ ვითარებაში ბონუსის თემა ვენეციის კომისიისთვის მაინდამაინც მისაღები არ უნდა იყოს და შესაძლოა მათ ეს გამოთქვან კიდეს. ამ ვითარებაში მე მოუწოდებდი ყველას რომ იყოს საკუთარი თავის იმედად. ბიზინა ივანიშვილი არის, მე აღარ იქნება. შევარდნაძეც იყო, აბაშიძეც იყო. მაგ გაქრა მისასვლასთან ერთად მათი პარტიები. ის რომ თვითმართველობის არჩევნების წინ მიხეილ სააკაშვილის თავის დროზე შექმნილი მონსტრი რომ ძალიან ძლავრი ოპოზიციური პარტია იყო, მე ძალიან სერიოზული სახელმწიფო პარტია იყო და მე დახავსდა და მე გაიყო ახლება ძველება თუ არ ვიცი ახლა ვინ როგორ შეაფასებს, მაგრამ ის რომ მათი ჯამური ელექტორალური ბაზა დაახლოებით 25%-ის ფარგლებში იყო აი ბოლო არჩევნების დროსაც. ახლა ჯამურად 25% იქნება თუ ნაკლები აი მასია ეს გამოჩნდება თვითმართველობის არჩევნებში, მაგრამ მათ აქვს თავისი შიდა კონკურენცია. ერთი ეს ნაწილია, მეორე ნაწილი არის სახელისუფლებო ფლანგზე. რა თქმა უნდა, იმ დეხმას თვითმართველობის დროს ვერ მიიღებს, ივანიშვილი ვერ გამოვა და კიდევ ვერ იტყვის, რომ მიშამოდისო. თვითმართველობის არჩევნები ვახსენებთ რამდენჯერმე და ჩვენ ნახეთ დავით ნარმანიას განცხადება, რომელმაც არ გამორიცხა, რომ შესაძლებელია მეორე ვადით იყაროს კენჭი მერობის თბილისის მერობის არჩევნებში. ასევე არ გამორიცხა მერობის არჩევნებში მონაწილეობა თქვენმა ყოფილმა თანაგუნდელმა დავით უსუფაშვილმა. ძალიან საინტერესოა თქვენი შეფასება მისი ხელახლა გამო ჩენის შესახებ პოლიტიკაში. სხვათაშორის ლევან ბერძენიშვილმა აღნიშნა, რომ მისთვის გაუგებარი აღმოჩნდა ის პირველი გზანვილები, რომელიც დავით უსუფაშვილმა პოლიტიკაში დაბრუნებისას გაახმოვა. მე ვერიდები ამ თემებზე ლაპარაკს. ერთი ის არის, რომ ოქტომბერში მან თქვა, რომ მე რაღაც ახლა ერთი ორი სამი თვე მჭირდება თებერვალში შევქმნი პარტიას, გეტყვი თებერვალ-მარტში, მე ეს გადავიდა აპრილში, აპრილში თქვა რომ მაისის ბოლოს, გუშინ თქვა რომ მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყისში. ანუ რთულია საქართველოში პარტიის შექმნა, მე არა ვარ საქმის კურსში, ახლა შიგრიკები არ მყავს იქა, მე არ ვიცი რა პროცესებია, თუმცა რო რთულია პარტიის შექმნა და ფუჭი გასროლა რო არ უნდა მას, ამას ვხედავ, თუმცა ერთი რამ სულიად კაფე არის, რომ ასე პარტიად არ იქნება, არის პარტია უნდა იყოს იდეოლოგიზებული, მას უნდა ქონდეს მკაფიო იდეოლოგია. ამ იდეოლოგიას ქვია კონსერვატორი ხარ, ლიბერალი ხარ, მემარცხენე ხარ, მწვანე ხარ, ულტრამემარჯვენე ხარ, თუ როგორი ხარ, ესეთ ტერმინებით ვერ დაიმალება ესა. ლიბერალებია ყველაზე მეტი ცენტრისტები ყველგან. ისევ ნახოთ, ნახოთ. ამიტომ მე როა ლიბერალური პარტიის მემარჯვენე წარმომადგენელი. ხო, პოლიტიკურ სპექტრში მე აღვიწერები, რესპუბლიკურ პარტია აღიწერება როგორც ცენტრისტული ტიპის პარტია. ამიტომ არ ვიცი რა იქნება, ერთი რამ ვიცი, რომ ხელისუფლებას ეყოლება მის კანდიდატი, არ ვიცი ნარმანია იქნება, კალაძე იქნება თუ მოკლედ იქ საბოლოო თავად გადაწყვეტენ, რომ რა ტიპის კანდიდატი ყავდეს. კანდიდატი ალბათ ორივეს ეყოლება ნაციონალურ მოძრაობას და ევროპულ საქართველოს, მათ ეყოლება თავის კანდიდატები და ამათ შორის არის საკმაოდ დიდი ნიშა. შესაძლოა ეს ნიშა ორივეზე ერთად აღებულზე ნაკლები არ იყოს, შეიძლება მეტიც იყოს. არის რამდენიმე კანდიდატი, რომლის აქტიურობა ჩანს. არ გამოირიცხება ალეკო ელისაშვილის კანდიდატობა, როგორც ის თავად ამის თაობაზე საუბრობს და ასეთ ვითარებაში ამ შეიძლება უკვე დამოუკიდებლად. თავი რამ არის, ბუნებრივია ელისაშვილი დამოუკიდებელი რო იქნება მას გარკვეულ პოლიტიკურ ძალებთან კონსულტაციები და ურთიერთობები სავარაუდოდ ექნება. მე ერთი რამ შემიძლია ვთქვა. 2010 წელს ახლა გავიხსენებ თვითმართველობის არჩევნების დროს. მაშინ მე ვამბობდით, გავერთიანდეთ ძლიერის გარშემო. და ყველაზე ძლიერი ოპოზიციური კანდიდატი იყო ალიანსი საქართველოსთვის კანდიდატი ირაკლი ალასანია. უამრავი კანდიდატი გამოჩნდა, ზოგი მისინებით და ზოგი ხელისუფლების ნებით, რომლებმაც
დააყენეს საკუთარი კანდიდატურები და ხმები წაართვეს ოპოზიციის ლიდერ კანდიდატს ირაკლი ალასანიას. Მე არავის არ უსურვებ ფსევდო ოპოზიციურ კანდიდატობას. ივანიშვილის ეპოქა დამთავრდა. ამიტომ ნებისმიერი ოპოზიციური ძალა უნდა იყოს დამოუკიდებელი ოპოზიციური ძალა. მე ვახსენე ალეკო ელისაშვილი, მე არ ვიცი რა მიმართებები გვექნება ჩვენ. როგორ ჩამოყალიბდება ეს პოზიცია, მაგრამ დღევანდელი ვითარებიდან ისე ჩანს, რომ არა ქართული ოცნების და არა ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს ფლანგზე. კი ბატონო, დავასრულოთ ბატონო დავით. ვინც ჩანს ამ თვალსაზრისით, და ჩანს ალეკო ელისაშვილი. მე მისი გულშემატკივარი ვარ დღეს. ნახოთ რა იქნება ხვალ. არავის არ უსურვებ ფსევდო ოპოზიციურ კამპანიურობას. ძალიან დიდი მადლობა. ძლიერის გარშემო გავერთიანდეთ. ახალი არ შეუშავს. ძალიან დიდი მადლობა. დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტიის ლიდერი იყო ჩვენთან ერთად. გადაცემის